Uşağılı John Bassi's video mimartı Davids oldu. Elçi bir robot sesi stilo ben tipiz gans kadere bizgan tavışeyi kavanda böyle de pro diplomatik olarak bir yokmayın. Tu esara sesi de gansa kutra bulu gans kadere de çoğun kolad bu geçiyor. Me pikro prom dro serios zlatit slebam tüm sokluyoshi gansa kutra bir tesehe bas sosyal uri medis roli sizda samitom John Bassi erte tipi oneri და მოდერნისტი ასეთ ვთქვათ ელჩია, რომელსაც მიმართა ამ საშუალებებს, უკვე პირველი და მეორე შემთხვევა არ არის. ის Facebook-ის საკუთარ გვერდზე აქვეყნებს მონაცემებს, რომელიც არის ამავე დროს ოფიციალური, ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატების ელჩია, მაგრამ ატარებს ასე ვთქვათ პირად შეფერილობასაც. მე ვფიქრობ, რომ ეს არის თანამედროვე ტიპის чиновникис თუ შეიძლება ეს სიტყვა ვიხმაროთ კეთილი ამერიკელი ელჩის მიმართ чиновникია რა თქმა უნდა დღევანდელი ტიპის ასე ვთქვათ მოვაწის საქციელია მე მიმაჩნია რომ იგი ძალიან სწორად იქცევა როცა მიმართავს ღია საშუალებებს განსაკუთრებით Facebook-ს ვინაიდან საქართველოში მისივე განცხადებიდან და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებიდან ნათელი არის რომ საქართველოში მედია ძირითადად ელექტრონული მედია სახელმწიფო კონტროლის ქვეშა რასაც ის დიდი სუხილით აღნიშნავს და ის გამოდის იმ არხზე, რომლის დაბლოკვის საშუალება არც საქართველოს, არც მიშინა განსაკუთრებულ სამინისტროს და არც საერთოდ არავის ამ ქვეყანაში არ შეუძლია. ძალიან საინტერესოა, რომ როგორც წესი მის ვიდეო მიმართვებს თან ახლავს ტექსტიც. რომელსაც თვითონ ამზადებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო, ვინაიდან ჩვენს მთარგმნელებს და ოფიციალურ ასე ვთქვათ არხებს ამხრივაც არემდობიან, მაგრამ ეს სულიად გასაგებია. Chemistry-ს არის გარკვეული ცვლილება შარშანდელ ასეთ გამოსვლასა და წლევანდელ შორის ტონი კიდევ უფრო სერიოზული გახდა მე ვიტყოდი გამკაცდა და საქართველოს ხელისუფლებამ წელს მიიღო შეფასება სამი დადებითი მომენტი აღინიშნა ახალი ციხეების აშენება რეგისტრაციის უფლება სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენლებისთვის და ეს მნიშვნელოვანი არის მათთვის ბუნებრივია აღნიშნება და მესამეც აღინიშნა როგორც ასე ვთქვა გარკვეული პროგრესი მაგრამ სულ ეს იყო ასე ვთქვა ახალი ციხეების მშენებლობის პარალელურად რომელიც დადებითად არის შეფასებული შემდეგ საუბარი არის თვითონ პატიმრებისთან მოპყრობაზე არა მნიშვნელობა როგორ ციხეში ზიხარ თავი როგორ გეპყრობიან იმ ახალ ციხეში პატიმრებს ძალიან ცუდად ეპყრობიან ეს მე მგონი არ არის დიდი საიდუმლო დაახლოებით მე დავითვალე 27 შენიშვნა აქვს ესე იგი 3 პლუსი და 27 მინუსი თან ამ სამ პლუსშიც ახლა მართალი გითხრათ ახალი ტიპის ციხეების აშენება ქვეყნისთვის ძალიან საამაყო ამბავი იყოს რომ ციხე აქ დასაშენებელი და ხალხი ყავს დასაჭერი მე მგონი ეს არ არის დემოკრატიის ასე ვთქვათ ყველაზე სერიოზული ნიშანი ძალიან სერიოზული შეშფოთება გამოთქმული ოპოზიციაზე ზეწოლის გამო მუქარის გამო ძალადობის გამო შარშანდელი 26 მაისის აღკვეთისას გამოყენებული ცალკეული პირების მიერ გადაჭარბების გამო საქმის არაღძვის გამო არავინ არ არის კონკრეტულად დაჟილი არა და დასახელებულია რამდენი გარდაიცვალა რამდენი დასახიჭდა მედიაზე სახელმწიფო კონტროლი არის აღიარებული როგორც სამარცხვინო და ცუდი ამბავი ნათქვამია რომ არ არის კონკურენტული გარემო არჩევნებში და რომ არჩევნები არ წყდება არჩევნების დღეს და აი ახლა ამ წუთას ესე იგი საარჩევნო გარემო რო არის გავარეს ყველაზე მძიმე გახლავთ ის რაც არ ითქვა რომ საერთოდ საარჩევნო წელს ერთი ნაბიჯი მაინც გადაიდგმება ხოლმე საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების ფსევდო გაუმჯობესებისთვის და ან წელს როდესაც ასეთი გადამწყვეტი არჩევნები არის ასე ჩვენ ცვალწინ ერთი მცირე ისეთი რომ ამერიკის დეპარტამენტს დაენახა და ეთქვა რომ აი ეს მაინც დათმეს ასეთი რამაც კი არ გაკეთდა ეს არ მომხდარა არასოდეს არჩევნების წინ ყოველთვის ქართული ხელისუფლება შევარდნაძის ხელისუფლებაც სააკაშვილის ხელისუფლებაც ყოველთვის დგამდა პატარა ნაბიჯს რომ ამ მოხსენებაში ეს ნაწილი ყოფილიყო რომ აი საარჩევნოდ რაღაც გაკეთდა სიები დაზუსტდა რაღაცა შეერთებული შტატების დეპარტამენტი როგორც ჩანს არ დააკმაყოფილა იმან ასე უნდა გითხრათ რომ წლევანდელი მოხსენება განსხვავდება
იმ მრავალწლიანი გამოცდილებისგან, რომელიც ჩვენ გვაქვს, ადრე იყო ხოლმე ეს უზარმაზარი, ასე ვთქვათ, ნაშრომი, ახლა არის ძალიან სერიოზულად შემცირებული. Ეს თვითონ ჯონ ბასიცს ახლავს ახალი ფორმატი. ახალი ფორმატი არის, რომელიც მარტო ყველა ქვეყანა, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ახალი ფორმატი ნიშნავს, რომ უკვე არის, ვთქვათ, საელჩოს ვებსაიტზე ინგლისური ვერსია, ისინი ამბობენ, რომ ერთ თვეში იქნება ქართული ვერსია, რა თქმა უნდა, ქართული ორგანიზაციები ამას 2-3 დღეში ძირითად ნაწილს, ასე ვთქვათ, მოგვაწნიან. უკვე ბეურმა დაინახა იქ თავისთვის საინტერესო ამბები, მოგესწრებათ, ბატონმა ირაკლი ელასანიამ აღნიშნა, სხვებმა აღნიშნეს, რომ ეს კონკრეტული პირი, აი ამის დაპატიმრება სხვადასხვა მოხდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს მხრიდან მუქარაზე და აქ აშკარად იკითხებოდა კონტროლის პალატის, ასე ვთქვათ, გმირული შემოქმედება ბოლო ხანებისა, ამ მუქარაზე ძალიან სერიოზულად ილაპარაკა. როგორც სახელმწიფო დეპარტამენტმა, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ბატონო, თქვენ ესე კაცრად აფასებთ ამ ჩომბასის გამოსვლასაც და თვითონ ანგარიშსაც, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა და ჩვენ ქონდა მისი გარჩევა ქალბატონ ილია მოხაშაურიასთან, მაგრამ მე მინდა შემოგთავაზოთ საპარლამენტო უმრავლესობის კომენტარები, რომლებიც დღეს გავრცელდა, რას ფიქრობს ჩომბასის განცხადებაზე ნაციონალური მოძრაობა. პოლიციის ძალის გადამეტებას ყველა ქვეყანაში ახდენს ხოლმე. მაზე რეაგირება ხდება. ვიღაცა საკმარისად მიაჩნია ეს რეაგირება, ვიღაცას არა. მთავარია, რომ ასეთი ტენდენციები აღმოიფხვრას. არ ვფიქრობ, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანების გზაზე რაიმე ხელ შეუშლის. ბუნებრივია, ალიანსში ინტეგრაციის გზაზე დემოკრატიული ინსტიტუტების განმტკიცება აუცილებელია. ბუნებრივია ისიც, რომ პოლიციის პროფესიონალიზმი ასამაღლებელია. ვფიქრობ, რომ ბატონმა ბასმა უფრო მკაფიოდ და დოკუმენტირებულად უნდა განმარტოს ის მოსაზრებები, რომლებიც შესაძლოა ამ საკითხთან დაკავშირებით მას აქვს. პოლიტიკური ნიშნით ოპოზიციონერთა შევიწროების ფაქტებს მე არ ვიცნობ. თუ საუბარია იმაზე, რომ ადამიანები ამ მრჩეველთა მოსყიდვას უკანონო მაქინაციებით ცდილობენ, მე ამას პოლიტიკური პარტიის შეზღუდვას ნამდვილად ვერ დავარქმევ. აი ესეთი რეაქცია მოყვა. ძალიან საინტერესო არის რეაქცია, მე ძალიან მაინტერესებს, როგორ მოხდა, რომ დემოკრატიის ისეთი ქომაგი და ჩვენი რესპუბლიკური პარტიის ყოფილი წევრი ბატონი დავით დარჩიაშვილი როგორ აღმოჩნდა ისეთ წრეში, როდესაც მან თქვა ის, რაც გუშინ სიტყვასიტყვით თქვა ბატონმა ლუკაშენკომ. და საინტერესოა, რომ ასეთი დამთხვევა ხდება დემოკრატიის ფლაგმანი ქვეყნის, როგორც თავის თავს აღიარებს საქართველოს ხელისუფლება, ლიდერსა და მსოფლიო დემოკრატიის ყველაზე სამარცხვინო უკანასკნელი ევროპული დიქტატურის წარმომადგენელს შორის. სიტყვებში არის თანხმობა. არ ვიცი ახლა ერთმანეთს უგზავნია და უთანხმებენ და მეგობრობენ თუ ეს შემთხვევაში. რაც შეეხება ბატონ ციკლაურის განცხადებას, აბსოლუტურად უპასუხისგებლო განცხადება, მე მგონი არც მოუსმენია ჯონ ბასისთვის, არც წაუკითხავს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, თუ დოკუმენტებზე ლაპარაკი ჯონ ბასისა და განსაკუთრებით სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებათა თავისებურება ის არის, რომ ისინი მხოლოდ დოკუმენტებით ლაპარაკობენ. ისინი ამბობენ, ეს საქმე, ეს პოლიციელი გადააჭარბა ძალა, არ დაისაჯა სახელი, გვარი, დანაშაულის ნიშნები, დღე, რიცხვი, თარიღი, ყველაფერი. ეს ჟურნალისტი ამას არ მიეცა საშუალება გადაეღო. აი ასე მოექცნა ამ მოქალაქეს და აშენ სულარი ფაქტები, სახელები, გვარები. მე არ ვიცი ახლა ციკლაური ვითიერთობა ხოლმე პარლამენტის სხდომათა დარბაზში, მაგრამ ძალიან კი ურჩევ, რომ გადაავლოს თვალი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება. კიდევ ერთი მომენტი, რომელიც აქ არ გავიდა, მაგრამ სხვებმა მინაშვილმა და სხვებმა აღნიშნეს, რომ მათო არასწორი ინფორმაციას აწვდიან. ესეც ლუკაშენკოს, ასე ვთქვათ, ციტატა არის. აქაც ემთხვევენ ერთმანეთს. მე მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი არ არის ორგანიზაცია. ეს ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო უწყება, ეს ამ მსოფლიოს ყველაზე დიდი ქვეყნის ყველაზე მძლავრად აღჭურვილი საგარეო უწყება, რომლის ბიუჯეტი ამ ერთი უწყებისა 100-ჯერ აღემატება საქართველოს ქვეყნის ბიუჯეტს. ამიტომ იქ იმის თქმა, რომ იქ არასერიოზული ხალხი მუშაობს და NGO-ები არაწდიან სათანადო და ისინი ვერ ამოწმენ, ეს ძალიან არასერიოზულია. თან მინდა შევახსენო ყველას. ჯონ ბასის განცხადებაში არის ციტირება ქალბატონ კლინტონის გამონათქვამისა: ნუ განიხილავთ არასამთავრობო ორგანიზაციებს და პოლიტიკურ მოწინააღმდეგებს მტრებად, განიხილეთ ისინი პარტნიორებად. ყველა ეს განცხადება კი ისევ და ისევ განიხილავს ყველას, ვინც რაღაცაში არ ეთანხმება მტრად. ამბობს ბატონი დარჩიაშვილი, რომ პოლიციელების საქმიანობა ვიღაცას მოწონს, ვიღაცა ასე არასერიოზულად არ დგას საქმე. საქმე გვაქვს მსხვერპლთან.
საქმე გვაქვს ორ ადამიანის სიკვდილთან, რომლებიც მოულოდნელად სიკვდილის ფაქტის დადგომის შემდეგ სახურავზე აღმოჩნდნენ. ეს 26 მაისს, თუმცა სიკვდილი ბევრად მეტია, დაახლოებით 100 შემთხვევაა პოლიციის ხელიდან ამოწყდილი. არა, იქ უამრავი შემთხვევა აღწერილი სხვაც, მაგრამ როდესაც ლაპარაკი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე, ამ კონკრეტულ შემთხვევაზე კონკრეტული დამნაშავეები ხავს, ეს არ არის ის შემთხვევა, რომელიც გამოუძიებელი არის და ვერ გავიგეთ როგორ. ისევე როგორც როდესაც რაც ბრალდებოდა თქვა ბურჯანაძის ესკორტი, იქაც სულიად გარკვეულია ვისი დანაშაული არის და ვინ როგორ გარდაიცვალა. ამიტომ პოლიციელები უნდა დაესაჯათ და დაიჯდნენ აუცილებლად, რომ არ კონდეს მიხეილ სააკაშვილს აკრიატება, რომ პოლიცია რო დავსაჯო, მერე ვანო მერაბიშვილი არ გამიდგეს მე და სხვა. ანუ არის ეჭვიანობა, არის შიში, არის პანიკა და მე ვხედავ აი ამ არასერიოზულ რეაქციაში იმაში რომ ეგ არაფერი არ არის, ვერაფერ ახავს, ვერ ხედავ თქვა თორმეტ და მაგაშია საქმე. ეგ არის ბედური. მაგაშია საქმე, რომ საქართველოს შევარდნაძის მერე და შევარდნაძის დრო, შევარდნაძის შემდეგ ვერაფერ ახავს, ვერ თავაზობ სოფლიოს და რას ქვია ეს ხელს არ შეგვიშლის ნატოში ინტეგრაციის გზაზე. როგორ ახლა დარჩაშვილ სერიოზულად გონია, ან ვინმე საერთოდ სერიოზულად გონია, რომ საქართველოს ქვეყანას, რომელსაც ციხეების აშენების მეტი პოზიტივი არ აქვს გაკეთებული ამ ხელისუფლებას, ვინმე ნატოში ელოდება და საერთოდ ესე ხელგაშლილად. ბატონო, მე ვაქვს აი სამწუხაროდ ამის კადრი ვეღარ ვიპოვეთ, დიდი ხანი გავიდა, მაგრამ ეს არის გარკვეულწილად წარმოვიდა რაღაც ტენდენცია ამერიკის ელჩის თუნდაც ვიდეო მიმართვების ან მისი განცხადების დაკნინების. როგორც ცნობილია, ეს კაკო ბობოხიძემ დაიწყო. აი შეპირილ წაგიკითხო ციტატა, ვინ არის ჯონ ბასი, რომ მისი გაღიზიანება ჩვენთვის შემაშფოთებელი იყოს. ან რატომ ამერიკის ელჩი უფრო მნიშვნელოვანი ფიგურა, ვიდრე თუნდაც საქართველოსში რუმინეთის ელჩი. ისე ვიქცევი, თითქოს ამერიკის ელჩი ცეკას მეორე მდივნადაა გამოგზავნილი, რათა ხელისუფლება აკონტროლოს. მე შემიძლია უბრალოდ მინდა კითხოთ, კაკო ბობოხიძე არ ითვლება ნაციონალური მოძრაობის სპიკერად, ესე ვთქვა. თუ შეიძლება ის უფრო მუშტია, იმიტომ რომ მუშტი კრივში ხშირად ვინახავს, მაგრამ რაც განსაკუთრებული გამოსვლები პოლიტიკურ თემებზე ნაკლებად. ციკლაური და დარჩიაშვილი, იგივე მინაშვილი, ბევრად უფრო მეტყველი პოლიტიკოსები არიან, თუ შეიძლება ითქვას, ისინი გამოხატავენ როგორც წესი ოფიციალურ პოზიციას პარტიის. შესაბამისად, ტენდენციაა, რომ უფრო და უფრო მაღალ დონეზე ადის ჯონ ბასის გამოთქმებზე ყურადღების არ მიქცევისა, ასე ვთქვათ. ეს მე მინდა გითხრათ, რომ ზევით ქვევით დადის ხოლმე ეს აზრი, იმიტომ რომ თავიდან მიხეილ სააკაშვილმა გამოთქვა ეჭვი, რომ იქნებ ელჩის ნათკომი არ იყოს სერიოზული, მერე ეს გაიმეორა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბატონმა ვაშაძემ და შემდეგ ჩამოვიდა ეს, ჩამოლაბორანტდა ეს საკითხი, ასე ვთქვათ, ბობოხიძის დონეზე, შემდეგ ისევ ამაღლდა კომიტეტების თავმჯდომარეების დონეზე. ჯონ ბასი და რუმინეთის ადმინი პატივის ცემის მიხედვით. ჯონ ბასზე მინდა გითხრათ, ისე იგი და ამერიკის შეერთებულ შტატებზე. მიუხედავად იმ განცხადებებისა, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, რომ რა განსხვავებაა ჯონ ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუმინეთის ელჩებს შორის, მე შემიძლია შევახსენო ჩემს ქვეყანას. თუ ვინმეს არ ახსოვს საქართველოში, ამერიკის შეერთებული შტატები არის ის ქვეყანა, რომელიც უკანასკნელი 20 წელია უანგაროდ ეხმარება საქართველოს ფინანსურად, რომელმაც გააკეთა საქართველოში წვნისა და აღჭურვის პროგრამა, რომელმაც მარტო საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად შარშან აი ამ ხელისუფლებას უპასუხისმგებლო $60 მილიონი ჩააბარა და მთლიანობაში რამდენიმე მილიარდი დოლარი დაახარჯა საქართველოს, აი პურის ფასის გაზრდა რო არ უნდოდა შევარდნაძეს, ის ამერიკული ფული იყო იმის უკან და კიდე ძალიან ბევრ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის ფული იდგა იმის უკან, რომ ჩვენი ხელისუფლება რაღაცებს ქედავდა და აკეთებდა. მე მინდა გითხრათ, რომ რუმინეთთან შედარება ეს სპეციალურად ხაზგასმით ეპატაჟი იყო და შეურაცხყოფილი ამერიკის შეერთებულ შტატებისთვის, იმიტომ რომ მიუხედავად რუმინეთისადმი გარკვეული პატივისცემისა, ბოლოს და ბოლოს ლიბერალები არიან ხელისუფლების სათავეში და არჩევნებს წააგებენ ახლა და წავლენ და სხვები მოვლენ და ჩვეულებრივ ამბათ იქცა ჩაუშეცკოს შემდეგ რუმინეთში და რუმინეთის ასე აგდებულად მოხსენიებაც მაინდამაინც სწორი არ არის ბატონი ბობოხიძისგან, მაგრამ რუმინეთთან ამერიკის შეერთებული შტატების შედარება არ შეიძლება, იმიტომ რომ რუმინეთს აქვს ჩვენთან თანასწორი პარტნიორული ურთიერთობები, ჩვენი მეზობელია შავ ზღვაზე, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები არის მსოფლიოს ყველაზე დიდი და ყველაზე პასუხისგებლიანი ქვეყანა, რომელიც პასუხს აგებს მშვიდობაზე მთელ მსოფლიოში და რომლის ხელში არის საქართველოს ასე ვთქვათ ბედიღბალი, ვინაიდან არ მახსოვს მე, რომ რუმინეთის
ელჩის ან ვინმე რუმინელის ჩარევის გამო არაიზეს რუსებმა თბილისი. მე რატომ გაცმახსოვს, ამერიკის შეერთებული შტატებისა და საფრანგეთის და ასეთი ქვეყნების მონაწილეობით გადავრჩით ჩვენ მაშინდელ აგრესიას. Და ომის შემდეგ საქართველო, მე არ ვიცი კაკო ბობოხიძეს რა მოუწია იქიდან, ეტყობა რაღაცა მოუწია, იმიტომ რომ მისი ასეთი კაცის ამეთყველებას რაღაცა ჭირდება. ეს მოგძალებული კაცი იყო, მე ახლა მას დარჩიაშვილს და ინტელექტუალებს ვერ შევადარებ, კაკო ბობოხიძე არასოდეს არ გამოირჩეოდა არაფრით საერთოდ უზრდელობის გარდა. და ახლა მან ეს უზრდელობა აქცია პოლიტიკურ კაპიტალად, ის საჭირო კაცია, ისე როგორც დავით ლაზა საჭირო იყო პეტრეცის კარიშვილი და ზონდერ ჯგუფები და ასე შემდეგ, როგორც საჭირო იყო კუნთმაგარი ბიჭები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მესმის, ეს ტექნოლოგიის ნაწილია, მაგრამ მე მაინც მიხეილ სააკაშვილს ვურჩევდი, შეერთებულ შტატებზე და მსოფლიო და გლობალურ საკითხებზე საუბრისას ხონის დეპუტატს ნუ დაჩაგრავს, იმიტომ რომ არ ეყოფა იმას, არ ვერ გაწდება მისი გამზომელი ძალის ინტელექტი იმ საკითხებს, ასაკითხებსაც მუშაობს შეერთებული შტატები. მე მინდა ვთქვა, რომ მე გულიმწყდება პირადად, რომ ჯონ ბასი ამერიკის შეერთებული შტატების ალბათ ყველაზე გულწრფელი და ყველაზე საქმიანი ელჩი საქართველოში, ტოვებს საქართველოს. იმეც ვიტოვებ, რომ ახალი ელჩი რომელიჯერ არ ჩამოსულა, მაგრამ უკვე საკმაოდ სერიოზულ განცხადებებს აკეთებს შეერთებულ შტატებში, გულს არ გვადგენს. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ სანამ ჯონ ბასის დონეს მიაღწევდეს გულწრფელობაში, თან გამოიცნო, როგორ უნდა გველაპარაკოს. დიპლომატიას ცით ცოტა გვერდი აუარა. მოკლედ, ეს ძალიან სერიოზული კაცია და საქართველო მის ღირსეულად უნდა გააცილოს. და მე ვფიქრობ, რომ თვითონაც ამ განცხადებას ვაკეთებდა, გრძნობდა, რომ მისი ბოლო, ერთ-ერთი ბოლო ასეთი ტიპის განცხადება, ამიტომ გაამკაცრა. შარშან, როდესაც მან კრიტიკა თქვა, მაინც ხას თავში და ბოლოში და შარშან მან თქვა სიტყვები, რომელიც აღარ გაიმეორა, რომ როგორც ხელისუფლებაში, ეს ოპოზიციაში არის ხალხი, რომელსაც უყვარს თავისი ქვეყანა. ჩვენ ახლა ვეღარ დავინახეთ მის განცხადებაში ხალხი, რომელიც არის ხელისუფლებაში და რომელსაც ბასის აზრით უყვარს ქვეყანა. მე მგონი, საქართველოს ხელისუფლებამ ბევრი გააკეთა, მათ შორის კაკო ბობოხიძის და სხვების, მინაშვილის და სხვების პირით, რომ ჯონ ბასს დაკარგოდა ხალისი ხელისუფლებაში ეძებნა საქართველოს მოყვარული ადამიანი. დარწმუნებული ვარ, ჯონ ბასს რო საქართველო უყვარს, ისე მე მგონი ციკლაურს აღარ უყვარს თავის სამშობლო, იმიტომ რომ საქართველოს სიყვარული გარდახობდა ჩვენ შეერთებული შტატებისადმი მოგრძალებულ დამოკიდებულებას. ჩვენ ძალიან სერიოზულად ჩვენ სამ სტრატეგიულ პარტნიორზე დამოკიდებულიც ვართ და მისი იმედიც გვაქვს და რუსეთთან დაპირისპირებაში უკეთესი მეგობარი ჩვენ არ ვყავს. ჩვენ რუმინეთი ან ჩინეთი არ დაგვეხმარება იმ დაპირისპირებაში, რომელშიც ისტორიულად ისედაც ხდებოდა, მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ კიდევ უფრო გაამწვა ეს დამოკიდებულება. იმისთვის, რომ ეს საეჭვო როლი რუსეთთან და პუტინთან მებრძოლი პრეზიდენტის როლი მოეპოვებინა და საქართველო კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებინა. ამ კითხვის ნიშანს საქართველოს უხსნიდა ყოველთვის სწორედ ამერიკის შეერთებული შტატებს. მადლობის მაგერ, არ ვიცი ახლა მე ციკლაური აღმოსავლელი კაცია და ვირზე და მადლზე აუცილებლად ეწოდინება, ასე ვთქვათ, ქართული ანდაზები. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ლევონ. ძალიან სამწუხარო იქნება თუ ვთქვათ ბასის ვიდეო მიმართვას და შემდეგ ხელისუფლების პასუხს რაღაც საერთაშორისო თვალსაზრისით თუ რაღაც ზიანს მოგვაყენებს ჩვენ მთლიანობაში. მე ვფიქრობ, რომ ვითარებაში, როცა მოსალოდნელია კალბატონ კლინტონის ჩამოსვლა საქართველოში, მისი უწყების ასე აგდებით მოხსენიება სერიოზული დიპლომატიური ნაბიჯი არ არის ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ლევან ბერძენიშვილი. იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკელი დიპლომატის კრიტიკის ძირითადი ობიექტი ცხადია საქართველოს ხელისუფლება, ლოგიკური იქნებოდა მატრიცაში მართველი პარტიის წარმომადგენლები მოგვეწვია. თუმცა ერთადერთი სტუმრობის შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობა მეცხრე არხის ეთერში სტუმრობაზე უარი გვითხრა, რადგან მათი თქმით ჩვენ პოლიტიკურ პროცესში მონაწილე მხარე ვართ.